დღეს ლორის ცენტრალური მაგისტრალი ჭავჭავაძისა და სტალინის ქუჩების სამართალდამცავებმა გადაკეტეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფებმა 6 მაისის აღლომისთვის მზადება დილიდან დაიწყეს. 6 მაისს ლორის ცენტრში პოლიციის აღლომი და სპეციალური ჩვენება გაიმართება. Პირველ პარად იყო ყველაზე უფრო ესეთი მასშტაბური, შემდეგ ბათუმის პარად იყო ცოტა უფრო მომცრო და ახლა ბათუმის მასშტაბის აღლომი იქნება ახლაც. ანუ გამოვლენს პოლიციის სხვადასხვა დანაყოფის წარმომადგენლები, გამოიტანენ თავის სამხედრო ტექნიკას, თავის შეიარაღებას, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა დანაყოფების ფორმები და ასე შემდეგ იმედია საინტერესო სახალისო შოუ გამოვა. Პარტია თავისუფალი საქართველო ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს უნდობლობას უცხადებს. კახატუკავას განცხადებით გამოკითხვებში არ იყო შეტანილი კითხვა პარტია თავისუფალ საქართველოსთან დაკავშირებით. როგორც პარტიაში განმარტავენ, თავისუფალ საქართველოს რეიტინგში დაკვლევებით 14%-ია. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების შესახებ ინფორმაცია გუშინ პოლიტიკურმა პარტიებმა გაავრცელეს. ოფიციალური ინფორმაცია კვლევების შესახებ აი არის ამ დრომდე არ დაუდასტურებია. ეს არის ფარსი, როდესაც ცდილობენ კიდევ ერთხელ გეუბნებით ყურადღება გადაიტანონ იმ საკითხზე, სააკაშვილს მეტი აქვს რეიტინგი თუ ივანიშვილს, ივანიშვილს მეტი აქვს თუ თარგამაძეს და რეალურად მთლიანად იგნორირებული არის ის პოლიტიკური სპექტრი, რომელიც არ სარგებლობს ამერიკული პოლიტიკური ხელმძღვანელობის ლოიალობით. რუსთაველისა და ჭავჭავაძის რამზირებზე მიკროავტობუსები ტრამვაის ხაზის ექსპლუატაციაში შესვლამდე იმოძრავებენ. მერის საქალაქო ტრანსპორტის სამსახურის ინფორმაციით, ტრამვაის ხაზის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ თბილისის მერია ცენტრალურ რამზირებზე სამარშრუტო ტაქსების განრიცხვა და მიმართულებებს თავიდან გადახედავს. დღეიდან რუსთაველის რამზირზე სამარშრუტო ტაქსების მოძრაობა აღდგა. რუსთაველზე ჭავჭავაძეზე განიცადა რამდენიმე მარშრუტოა ცვლილება და შესაძლებელი გახდა რომ გავატაროთ უკვე იქ მიკროავტობუსის მარშრუტები, უღონთ იქ უკვე დაწყებული დღეიდან, დღეს პირველი მარშრუტი გავიდა იქ და უკვე კაცად იქნება გაკონტროლებული ყველა ის ანებართო მოთხოვნა, რაც გულისხმობს იმას, რომ მგზავრთა გადაყვანის მომსახურების წესები უნდა იყოს სრულად დაცული. ალდარდი ბისია იმედიელის არციების 85%-ის მფლობელი გახდა. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, გაერთიანების შედეგად კომპანიის საცალო მომხმარებელთა რაოდენობა 420,000-ს გადააჭარბებს. გაერთიანების შედეგად ალდარდი ბისია სადაზღვაო ბაზარზე ყველაზე დიდი კაპიტალის მქონე კომპანია გახდება. ასევე მნიშვნელოვნად გამსხვილდება მისი მფლობელობაში მყოფი ჯანდაცვის ბიზნესი. სადაზღვაო კომპანიების წარმომადგენლები წარმატებულ ბიზნეს დარიგებაზე საუბრობენ. ვადასტურებთ, რომ გარიგება დასრულდა ჩვენსა და იმედიელს შორის და ალდაგივისია გახდა 85% აქციების მფლობელი იმედიელის და შერწყმის პროცესი დაიწყო. პოლიტიკა ორივე მხარის მენეჯმენტიდან არის ის, რომ არაფერი ცვლილება სერვისის თვალსაზრისით არ მოხდეს. შესაბამისად, მე მგონი პირიქით უფრო მეტი ფინანსური სტაბილურობა შეიძლება გაერთიანების შედეგად ორივე კომპანია. ქართველ პოლიტიკურ და საზოგადო მოღვაწეს მიხატო წერეთელს მთაწმინდის პანთეონში გადმოასვენებენ. საფლავის ადრილი სპეციალურმა კომისიამ დღეს შეარჩია. კომისიის დასვეთსხდომაზე მიხატო წერეთლის ნამუშევრებზე საავტორო უფლებების დაცვაზეც ისაუბრეს. ნათესავებმა კომისიის თავმჯდომარეს მიხეილ წერეთლის მიერ გადათარგმნილი ვეფხისტყაოსნისა და სიბრძნე სიცრუისას მოძებნა სთხოვეს. საზოგადო მოღვაწე საქართველოში ივნისის ბოლოსთვის გადმოასვენებენ. აწარმოებთ კონსულტაციებს ნათესავებთან, ექსპერტებთან, იმ ადამიანებთან, ვინც ერკვევა და კარგად აქვს შესწავლილი მიხაკო წერეთლის შემოქმედება და ცხოვრება და გადავწყვიტეთ, დღეს კომისიამ გადაწყვიტა, რომ მისი საბოლოო განსასვენებელი, მისი საბოლოო საფლავი უნდა იყოს აქ, მთაწმინდაზე. რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილი ვართ ამ გადაწყვეტილებით, იმიტომ რომ მისი ღვაწლი, რა თქმა უნდა, ამას იმსახურებს. ეთერშია ახალი. 6-ზე დაღესტანში მომხდარი აფეთქების შემდეგ მსხვერპლის რიცხვი გაიზარდა. ბოლო მონაცემებით ტერორს 20-მდე ადამიანი შეეწირა. დაშავებულთა რიცხვმა კი 120 გადააჭარბა. მახაჩკალას გარეუბანში გვიან ღამით პოლიციის პოსტზე თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავი აიფეთრეს. კრიმინალისტების ვარაუდით ტერორტი მამაკაცმა და ქალმა მოაწყვეს. მომხდარის შემდეგ დაღესტანში პოლიცია საგანგებო რეჟიმზე გადავიდა. Юлия Тимошенკოს გამო ევრო 2012-ის ევროპული ბოიკოტი გრძელდება. უკრაინაში ევროპის ჩემპიონატზე ჩასვლა ევროკომისიის წევრებმაც გადაიფიქრეს. უკრაინაში მატჩებს არც ევროკავშირისა და ევროკომისიის პრეზიდენტები დაესწრებიან. ბოიკოტს ავსტრია და ბელგია შეუერთდნენ. ერთ-ერთი პირველი ბოიკოტის ინიციატივით გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი გამოვიდა. ევროპელი ლიდერების გადაწყვეტილება ვლადიმერ პუტინმა გააკრიტიკა. მისი თქმით, პოლიტიკა და სპორტი ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს.
საფრანგეთში წინა საარჩევნო მარათონი გადამწყვეტ ფაზაში შედის. საარჩევნო აგიტაციის შეწყვეტამდე რამდენიმე საათი რჩება. პრეზიდენტობის კანდიდატები ნიკოლა სარკოზი და ფრანსუა ოლანდი ამომრჩევლებთან ბოლო შეხვედრებს მართავენ. საზოგადოებრივი აზრის ბოლო გამოკითხვების თანახმად, რუშინდელი ტელედებატების შემდეგ მოქმედი პრეზიდენტის რეიტინგმა ოდნავ აიწია, თუმცა ნიკოლა სარკოზი მის მთავარ კონკურენტს 6%-იანი სხვაობით მაინც ჩამორჩება. არჩევნებში დამარცხების შემთხვევაში სარკოზი პოლიტიკიდან წასვლას აპირებს. Moi je présiderai et je gouvernerai. როგორც მანამდეც მითქვამს, თუ ფრანგი ხალხი სხვა არჩევანს გააკეთებს, მაშინვე პოლიტიკიდან წავალ. ეს ჩემი პირადი შეხედულებაა და ასეთი მიდგომა ნორმალურად მიმაჩნია. ვიცი რომ დამარცხების შემთხვევაში ოლანდი თავის საქმიანობას მაინც გააგრძელებს. ეს მისი არჩევანია. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ უსინათლო დისიდენტს ნებადართო საზღვარგარეთ სასწავლებლად დაემგზავროს. ქვეყნის ხელისუფლებამ ჩენ გუანჩენს პირობა მისცა, რომ მისი ოჯახის წევრებს საფრთხე არ დაემუქრება, თუმცა დისიდენტის განცხადებით მის მეგობრებს ფიზიკურად დაუსწორდნენ. ოჯახის წევრებზე კი თვალთვალი გრძელდება. უსინათლო დისიდენტის შესახებ განცხადება დღეს ჩინეთში ვიზიტად მყოფმა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გააკეთა. To talk of human rights which we raise შეერთებული შტატები ადამიანის უფლებების დაცვას აგრძელებს. ჩვენ გვჯერა რომ ქვეყნის მთავრობებმა საკუთარი მოქალაქეების უფლებები უნდა დაიცვან. ადამიანის უფლებების დაცვა ყველა ქვეყნისთვის აუცილებელია. ჩენგმა დაადასტურა რომ მას ოჯახთან ერთად შეერთებულ შტატებში წასვლა სურს. ჩვენ მას მხარდაჭერას უცხადებთ და პატივს ვცემთ მის არჩევანს და ღირებულებებს. 97 წლის ავსტრალიელმა მსოფლიოს დაამტკიცა, რომ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა სიბერემდე შესაძლებელია. ალან სტიუვარტმა ამ ასაკში მედიცინაში მაგისტრის დიპლომი აიღო. სტიუვარტი გინესის რეკორდების წიგნში უკვე მეორედ მოხვდა, როგორც მსოფლიოს ყველაზე ხნიერი კურსდამთავრებული. 5 წლის წინ იგი მაგისტრი გახდა. პირველი ბაკალავრის დიპლომი კი სიდნეის სტომატოლოგიის უნივერსიტეტში 1986 წელს აიღო. შემდეგ იმავე დარგში სადოქტორო დაიცვა. მის კოლექციაში ახლა სულ 4 დიპლომია. ორეგონის ზოოპარკში მშიერი ლომი პატარა დამთვალიერებლის შეჭმა შეეცადა, თუმცა ცხოველთა მეფეს და ერთი წლის ჯერს ერთმანეთისგან მინის ბარიერი აშორებდა. ლომმა პატარა ვიზიტორის წინ შუშის რალია დაკაწრა. მშიერი ცხოველი სარძელს ჯეკი მშვიდად უყურებდა და ლომთან გასაუბრებაც სცადა. პატარა ჯეკი ზოოპარკში მშობლებმა პირველად წაიყვანეს. და ბოლოს, ნიკო ფიროსმანის შემოქმედება ცნობილმა რუსმა ჟურნალისტმა და მწერალმა იგორ ობოლენსკიმ ზღაპრება დარწია. ფიროსმანის ზღაპრები წიგნში და სცენაზე, რუსი ავტორის წიგნის პრეზენტაცია დღეს საღამოს ალექსანდრე რიბოედოვის სახელობის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში იგეგმება. პრეზენტაცია საბავშვო სკოლა სტუდიის მიერ დადგმული სპექტაკლი დაასრულებს. წიგნში ფიროსმანის გმირები გავაცოცხლე. ფიროსმანი თვითონ იყო დიდი მეზღაპრე. როდესაც მის ნახატებთან მიდიხარ, ყველა მათგანი საოცარ ზღაპარს გიყვება. მე შევეცადე მომესმინა მათთვის. ასე გაჩნდა წიგნი, რომელსაც ფიროსმანის ზღაპრები დავარქვი. მასში 18-19 საუკუნის ქართულ ფოლკლორზე დაყრდნობით დაწერილი 5 ისტორიაა მოთხრობილი. ფიროსმანის ზღაპრები ყველა თაობის მკითხველისთვისაა განკუთვნილი. დღეს საღამოს შედგება რუსული კლუბის საბავშვო სტუდიის მიერ დადგმული სპექტაკლის პრემიერა, რომელიც იგორ ობოლენსკის ზღაპრების ინსცენირების მიხედვით დაუდგით. ღონისძიება ნიკო ფიროსმანის 150 წლის იუბილეს ეძღვნება. ასეთი იყო ახალი ერთზე დღის მთავარ თემებში. ამ სტოლოჯებთან ერთად ნათლიამოდით.